მოგესალმებით. ზოგიერთი ინტრიგა ნიძახის რა არის ახლა ეს 5000 ლარიო. ზუსტად გეტყვით. ორი ადამიანის საგზური ნეაპოლში. ხვიჩას თამაშზე დასწრება და კარგი პიცის გასინჯვა. ეს მარტივი ლოგიკა, ძალიან მარტივი წესები. გამარჯობა, მე ვარ ცირა ხეთაგურაშვილი, დიასახლის. გამარჯობათ, მე ვარ მარიამ ხეთაგურაშვილი, პროფესიით ბუღალტერი. ამ ეტაპზე ვარ დასაქმებული კერძო კომპანიაში ადმინისტრატორად. ჩვენ ვართ დები, წამოსვლის ინიციატივა იყო ჩემი და ადვილად დამთავრდა წამოსვლაზე. წინასწარ არ ვიცით რამდენს ვითამაშებთ, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ ვარ და შევეცდებით ყველანაირად, რომ კარგად ვითამაშოთ. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. როგორ გიკითხეთ? მეც მადლობა, კარგად. დიდი პატივი აქვს თამაში. თქვენთან. დიდი პატივი თქვენთან ერთად თამაში. შევეცდები რომ გავამართ. აბა, როგორ ხასიათზე მოვედით? შემართებით. კარგი ხარ, თავარია მოგებული წავიდეთ. აი, ნახე, კონკრეტული მიზანი. რამდენი მოგებული? ნახოთ, რა ვიცი, ორი გეგმავთ და მე. ინიციატორია და. აა, ბოლო სიტყვა მაგას ეკითხა. ვერაფერს ვერ იცა. სამაგიეროდ ოცნება. ოცნება ამიხდინო. აა, ხო. ძალიან კარგი. დიდი ხანი არ ვთამაშობ ხო? მე საკმაოდ. უფრო ტელევიზორთან. ხო და კარგი შედეგები გვაქვს? გავარდა ეზობლებში ხმარო ყველაზე მაგრები არიანო? უფრო ჯახში. ჯერ ოჯახში. არა უშავს. ეხლა რომ ნახავენ უკვე ეზობლებიც გაიგებ. დავიწყოთ მაშინ პირველი რაუნდით და მიუყვეთ ნელდება. მზად ვართ ამისთვის. დიახ, ბატონო. კარგია რომ მზად ვართ და ვთამაშობ პირველ რაუნდს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და თითი დავიწყოთ. პირველი დავიწყოთ და მიუყვეთ. კარგია, პირველი. მეცხვარე, პასუხია მეცხვარე. ჩვენი ერთი სტარტი ავიღეთ. კარგია. მეორე და ესე მიუყვებით, ხო? დიახ, დიახ. მეორე ვნახოთ. პასუხია შეფასება, არა, რგულა, არა. ჟიური, პასუხია ჟიური. ჩვენი ერთია. მესამე ვნახოთ. მეხი, პასუხია მეხი. მეოთხე. კარგად მივდივართ. თვალი არ გვეწ. პასუხია პასუხია ჟურნალ. გადაღება არა, პასუხია. ინტერვიუ. ინტერვიუ. ბატონო, ახლო ტრიალებდით გადაღება ჟურნალისტი და მეხუთე ვნახოთ. პასუხია ატამი, არა. კურკა, პასუხია კურკა. კი ბატონო. მეექვსე. პასუხია მოლოდინი, ლოდინი. პასუხია. აიგი. დალოდება. არა, პასუხია. გადავდოთ. მოგზაურობა? არა. გადავდოთ ეს შემდეგ დაუბრუნდეთ მე. მეექვსე ვნახოთ. პასუხია რთველი. ჩვენიერი. ჩვენი ახალსესეში მეშენეს. მეექვსე. აა, მეექვსე კონდა, შემდეგზე გადავდივარ. პასუხია ბუკეტი არა, კონა. ოჩა. პასუხია კონა. არის კონა, არის პასუხი. მე-9 და მე-10 გვაქვს წინ. პასუხია სილიკონი. ოჩა. მასტრებს. კარგია, მაგას რა გიყვება? აზერტი. მე-10 ვნახოთ. პასუხია დინოზავრი. არა. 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 რადგან ჩვენ ჩრა უცილო დინოზავრი ყوار იქნება. სირაქლემა. პასუხია სირაქლემა. არის. სირაქლემის კვერცხი იყო და რატო დინოზავრი? მე ეცე. დაუბრუნდი. აი ხოთ როგორ გაქვს ბევრი ფიქრეთ? დალოდა. აეროპორტი, პასუხია აეროპორტი არა? აქეთ კი, მაგრამ აქეთ არ გამს აეროპორტი. აეროპორტი არის. ხო არ გამს. რიგი. რაღაცა მოლოდინი, აი რიგი. ელოდებიან რაღაცას, ხო? კი ბატონო. აქეთ საათსაც უყურებენ. გზაურობა არ არის რაუნდა აი გზაურობა არა რაღაცა გადაშლილი აქვს წიგნები და რაღაცა მაგ უბანში ტრიალებს მაგრამ მან დავერთ ხო და წიგნები რატო უკავიათ ხეში და რაღაცა შევეძებ არა აქეთ რო უკავია ამას გასაუბრება არ ჩადის არა აქეთ ემზადება წასასვლელად ხო აა რაღაცა ის დალოდინია მაგრამ ანუ რაღაცა რეგისტრაცია არა არა ფაინე ვიზიტი არა რა შეიძლება იყოს მეთქო. არა. ეს რუბრიკა არის. რუბრიკა არის. რუბრიკა გვაქვს აბა.
აი მაგის ის 255 ლარი პირველი რაუნდის ბოლოს კარგი იყოს ნახათ უპასუხეთ მომეწონა ერთი კითხვა დარჩა არა უშავს ეს რუბრიკა ხო უნდა გაიცნოთ ვიცი აუცილებლად ნახოთ პასუხი ამ კითხვაზე მოსაცდელი აი მოცდარო მოსაცდელი ჩვენი ერია 255 ლარი პირველი რაუნდის ბოლოს ორი უნდა ვითამაშოთო ესე გავიგე მე. დიახ, დიახ. ამიტომ ამ რაუნდზე თამამად გეკითხებით რა შეგვიძლია. უფროსი. მე თამაშობთ მეორე რაუნდზე. თამაშობთ მეორე რაუნდს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და ისევ ისე მიყვებით? დიახ. დავიწყოთ ისევ პირველი. цирки. Пасухია цирки. ჩვენიერი, კარგი სტარტი ავიღეთ. მეორე. პასუხია ყროყინი. კი ბატონო. მესამე. პასუხია სასრიალო. არა. არა, ახლო ხარ, მაგრამ ეგ არ არის პასუხი. სასრიალება არა, ჩამოსრიალება არა. სრიალი არა. შემდეგი. გადავიდეთ. აა, გაიცმას ორი პასუხი, მაგრამ პასუხი არ გითქვით, მოუბრუნდეთ მე მეოთხე. აა, პასუხია ყვავილი. პასუხია ყვავილი? არა. არა, კონკრეტიკაა საჭირო. ორქიდე არა. აურა ყვავილი. ენძელა არ არის, ფურუსულა არის. დიას გავს, მაგრამ შემდეგი იყოს. ხოთი შემდეგი. მეხუთე. სროლა, პასუხია სროლა. არის კი ბატონო, კარგია. გვაქვს სამი სტორი პასუხი, მეექვსე გვაქვს იქვე. მოდი ვნახოთ რა ხდება. პასუხია სახრახნესი. ხე როგორი რთული სიტყვა ჩასვა უცხოდ. მეშვიდე. პასუხი გამარჯვებული, არა გამარჯვება. მედალი, არა. ჩემპიონი? პასუხი ჩემპიონი. არის ჩემპიონი პასუხი. მერვე პასუხია გაზონი? არა, ფიქრობ. პარკი, პასუხია პარკი. არის კი ბატონო, ყოჩახ, კარგია. მეცხრე ვნახოთ. რაღაცა მოხდა აქ, აქ რა ხდება? ეს გოგო რას ფიქრობს? ანუ რაღაცა მოხდა ხო და პატიმარი არა, არა, მოიცა პატიმარი უკვე არ არის ჯერ. ჯერ არ არის. ხო არ გადავიდეთ სხვაზე? შევიდეთ. დია, გადავიდეთ. გადავიდეთ და მიუბრუნდეთ მესამე. აქ გაიჟღერა სწორმა პასუხი, მაგრამ პასუხი არ გითქვათ. პასუხია ჩამოსრიალი. არ ჯდება, მოკლე უნდა ცოტა. სასრიალო არა. კიდე უფრო მოკლე? სრიალი, პასუხია სრიალი. კი ბატონო, აი ნახე სნოუბორდებით არის. კი და ანუ ვეღარ თორმა ვერ მოუწებნე. მეოთხე? მეოთხე. პასუხია ეს რა არის? იცი გური ყვავილია, არა. რია დეკორატიული არა. უფრო ნახე დიდი სიტყვა. ოკეი, დიდია და სოხია ხელოვნური? არა. არა, პილი. ია უფრო კარგი მიმართულება. ინე, ბუნებრივი? არა, არა, არა. ია უფრო კარგი მიმართულება იყო. ია. ო, ის რა ქვია? რა ქვია? ოჩი ვარდა, პასუხი ოჩი ვარდა. ეგრე რა, ეგრე რა. აბა მიათე. აი ეს გასკადე. არის მიათე ვნახოთ ახალი. აუ, ეს მარადონა და რა არის? ბანკ. გააჩერეთ დრო, დრო გააჩერეთ. უ, აუ ნერვიული კიდე კაი. პირველეს გახსნათ. გავხსნათ პირველი ასობგერა. პასუხია ღმერთი. კი ბატონო, ღმერთის ხილი ხო გახსოვთ ეს ამბავი. მოასწარი. ცოტა დრო როქნა. და მე-მეცხრე ვნახოთ 610 ლარი. მეორე რაუნდის ბოლოს გამისკა და გული დინახავ. კიდევ კაი. მოასწარით. აღმომხდა. ერთი კითხვა დაგვჭა ეს რუბრიკაში, შევხედოთ. ნახოთ პასუხი ამ კითხვაზე. ცელოფანი. ანუ იქაც ეგარ და აქცია კიდევაც. ცელოფანი აქცია ცოტა რაღაცნაირა ჯერს, მაგრამ ნუ 610 ლარი მეორე რაუნდის ბოლოს დაუხარჯეთ. 200 ოპერის გახსნა, თუ 100 ოპერის გახსნა და დროის გაჭერა. ხო. მესამე რაუნდზე რა სიტყვით? მესამე რაუნდი უფრო რთულია ვიდრე მეორე, რა თქმა უნდა. შეგებია და გავრისკოთ. სათამაშოთ მოვედით. აჰა. საერთოდ როგორც იქნა მოვედით ბოლო-ბოლო. კი ბატონო, თამაშობ 200 ოპერის გახსნით მესამე რაუნდს, ხო ასე? დიახ. ჩვენი ერია, თამაშობთ მესამე რაუნდს.
მესამე რაუნდის სათამაშო დაფაჭვეთ. წინაშე და ვიცი უკვე რომ პირველი თუნდა დავიწყო. წვალების გარეშე. დავიწყოთ პირველი. მოლეკულა კი არ აქვს იმას. პასუხია მარგალიტები როგორ აქვს? აქვს ხოლმე, არ ვიცი კონკრეტულად ამას თუ სხვა, მაგრამ მარგალიტე, მაგრამ არა. ნიჟარა. შემდეგ. პასუხია ნიჟარა. დაუბრუნდეთ მე პირველს? არა, ნიჟარა. ნიჟარა. არა, არ ჯდება. გადავიდეთ მეორეზე. სუში და შემდეგი. შემდეგი? შემდეგი არის ტაილანდი. პატარა? არა, არ ჩავა. არა, მეოთხე. ბრაზილი, არა, ცეკ არა. ასუფია ფრიალი? არა. არა, არა, იქ უფრო კარგად მიდიოდით. ბრაზილია და არ არის ბრაზილია? არა. სამბა. ცეკვა არის? ცეკვა. ტანგო, ტანგო, პასუხი ტანგო. არგენტინული ტანგო. გადიშდებიან არგენტინელები. მე ოთხე. ო, თევზი და კალმახი? პასუხი კალმახი. არ არის ეს კალმახი, ნახე რა მხელა პირია. არ ვიცი. შემდეგი, შემდეგი. შემდეგი არის ა დაუბრუნდეთ უბრალოდ დაუბრუნდეთ მეოთხეს. ორაგული? არა, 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 საერთოდ არა ეს ორაგული. შემდეგი? ვერ ვერ ყველა. შემდეგი მე ხუთე. ესეც თევზი. აა ანკესი, პასუხი ანკესი არა. არა. შემდეგზე ხო არ გადავიდეთ? გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე? მე ექვსე ვნახოთ. მოკესი. აისბერგი არა, აისბერგი. ყინული, რაღაც ყინულის ჭრელი? აა. პასუხია? ყინულის ჭრელი? კი. აცა. თქვით ხოლმე ხმამაღლა, არაფერ არ დაშავდებათ, შეცდომით არც მეშვიდე. პასუხია ნოტი? არა. ელა, დრო იწურება და ვიფიქროთ სად გამოვიდა. პასუხია სიმი? აა. კი ბატონო, სიმბარა თქვიდება სიმი, ნამდვილად. რომელ კითხვაზე გადავიდეთ და გამოვიყეროთ და ახლა პირველი გავხსნათ. პირველი გავხსნათ. პირველი ასო გავხსნათ. აქ კითხვაზე. გავხსნათ. გავხსნათ კი ბატონო. ხამანსკები. პასუხი ხამანსკები. ხამანსკი, ხამანსკი. პასუხია თითქოს? პასუხია ხამანსკი. არა. ხამანსკა. პასუხია ხამანსკა. არის, არის. ერთი კიდე ერთი გვინდა, ახალი ხომ არ არის, არის, მერვე გავხსნათ, ხო? ახალი ვნახოთ. თუ არ და სხვაგან გადავიდეთ. გადავიდეთ. გადავიდეთ, რომელზე გადავიდეთ? მეორე, მეოთხე? მეოთხე იყოს. მეოთხე იყოს? აა მეორე. გავხსნათ მეორე ასობგერა? რა მეორე, მეორე. დაიცა იყოს, დაიცა. ხმალთევზა არ ვიცი რა არის. сам цухарот ძალიან ცოტა დაგვაქვს ერთი წიწი დაგვაქვს ეს დახმარება გეყოფოთ არასწორად დავიჩიეთ ჩემი ასე ასე სიტყვა გახსენე ჩემი ასე აი თუმცა ნახოთ ნახოთ შევხედოთ იქ 400-იანი უნდა გაგვეხსნა ნახოთ ეს რუბრიკაში გამოჩდება ყველაფერი შეიძლება ის უფრო რთული კითხვა შევხედოთ ნახოთ პასუხი ამ კითხვაზე არ ვიცი სეინერი ან თევზ საჭერი გემი რაც არის ეგ არის ნახოთ პასუხი ქარი ყლაპია ქვია ამ თევზს. აი ეს ეს ჯობდა რომ გაგვახსნა. ნახოთ პასუხი ამაზე. ქიმი. აა ქიმი ხო. სამწუხაროდ ძალიან ცოტა დაგვაკლდა. არა უშვის. თუმცა არ და კარგად ჩამოვიდა. შეგძლიათ კიდე მოვიდეთ. კი ბატონო, სიამოვნებით მიიღეთ. მაგრამ სიამოვნება მივიღეთ. გელოდებით კიდევ ერთხელ უკვე გამოცდილები. სხვანაირად გადაანაწილებთ დახმარებებს და სხვანაირი შედეგი გვექნება იმედი მაქვს. მადლობა მინდა გითხრათ რომ იყავით ჩვენთან. ეხლა უნდა დაგემშვიდობოთ, სხვა გზა არ დამრჩენია. გემშვიდობები თქვენ, თუმცა არ ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და სულ ცოტა ხანში ერთად ნახავთ ვინ იქნება დღევანდელი ჩვენი თამაშის მომდევნო მონაწილე. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი გურგენიძე, 35 წლის ინფორმაციული უსაფრთხოების სპეციალისტი. გამარჯობა, მე ვარ ალექსანდრე, ვარ 36 წლის და ვარ ჟურნალისტი. ჩვენ ვართ კლასელები, დაახლოებით 30 წელი ერთმანეთს ვიცნობთ, ყვარობთ, მეგობრობთ და გიორგის ძალიან უნდა დავთამაში თამაში და მე უკვე მე ვიძალავე, რომ აქ წავამეყარა. აა რამდენი უნდა მოვიგოთ ფული? აი ფული წამოვიღე, რომ რაღაც
ქეში გქონდეს თან და აურა შემოიტანოს თამამებთან თავის. 10 რაუნდი. სიფთან. 10 რაუნდი. რა არის ის მიჯნა, რის ზემოთაც აღარ შეგვეძლება მიგება, რომ ბიუჯეტი არ ჩამოიქცეს საზოგადოებრივი მოწმობა. აი კითხვა გვაწუხებს ჩვენ. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? საბრძოლო განწყობაზე. ჩვენიერი ტაიმს, რომანტიკა, საბრძოლო განწყობა. ყველაფერი ერთად არის. ხო არის? კარგი საკეიფო ამინდიო, ეს არის კარგი მარტივი ლოგიკის ამინდი რა. მეგობრობთ მარტივი ლოგიკასთან. ნავარჯიშები მოვედი, ვიმეც საკეიფო. და მეორე? ამან შემცვა მარტივი ლოგიკაზე. აა, კი. ანუ შემდიდარი რო ხარ ეს კარგი. ეს იყო ქადაგებელი პირველი. თვითონ მოწამლულია? უფ. კი, დავდივართ, ეხლაც დავდივართ. დავდიოთ ბენზოლზე. რაღაც თერაპიაზე ხო არ დადიხარ თუ თავი დაანებოთ? კი. გადაგე. მე უკვე 2 წელია მარტივი ლოგიკას თამაში. ისე ახლოს ვართ ჩვენი ჰობით, რამე ამ თამაშებთან ესეთან ვიყავართ. ბავშვობაში რასაც როდის თამაშობდით ერთად, გვითამაშია. აა, უი, და თქვენ შეთამაშებული ჯგუფი მოსულხართ ესე. რაღაცთან აი ვასელები ვართ და ასე მგონია რაღაცნაირი შინაგანი ძაფები გვაქვს გამული ერთმანეთის გონებასთან და რაღაც თამაშობდით რასაც როდისაც და თან ამან ჩაგიტრია. ხა კალადუცას თამაშობდით ერთად. ტროსები გქონია და რაღაცა არსებობს. კი, რაღაც იქნება. ჩვენც გევივართები ბატონო. გეგმა რა გვაქვს? გავიმეორებ იმ საკრალურ კითხვას, რა არის ის მიჯნა, რის იქითაც აღარ შეგვეძლება მოგება. ეგ ხო უნდა ვიქრა. ხო, ჩართოთ ფირი. დავიწყოთ, ნუღარ გავაჯანჯროთ. კარგი, მოდი დავიწყოთ პირველი რაუნდით. დასახურებელი რაუნდია და მე მე ვიყვე. სადვა? ვის კითხო ხოლმე აგრძელებს თუ არა? ამას. იმან შეზე. კარგი, გავეწყვეტ შეხება. სადვა? კი, კი. მშვენიერია, ვთამაშობთ პირველ რაუნდს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და რითი დავიწყოთ? მოდი აგერ რა, ლაზად გას იქ მეორეზე. მეორეთი დავიწყოთ, კი ბატონო. ურნა. პასუხია თითქოს ხოლმე, კარგია, რომელი შემდეგ? მეშვიდე ფანჯარა. მეშვიდე ვნახოთ. სარკმელია პასუხი. პასუხია სარკმელი. არის, არის ძედა ხოლმე, მაპატი. რომელი? მე. მოდი მე რაი აქერი იყოს და პირველი. პირველი. პასუხია დუეტი. შეკი, მოცვალე, ბიჭო. დავიო. გამხნევა. რომელი? მოდით იყოს მეხუთე. იყოს. იყოს მეხუთე. პასუხია караоке. კარგი გართობის საშუალება. რომელი? მოდით იყოს გადაშლილი ციგნი მეოთხეზე. მეოთხეზე გადაშლილი ციგნი. პასუხია გვერდი. არის, გვერდი არის პასუხი. მეცხრე იყოს. მეცხრე იყოს, კი ბატონო, თავზე. ორტი, ჩოგბურთი, მოედანი, ბადე, სოფია ნახაზი. სნა, რა დარჩა კიდე ამ სპორტით? ეისი ჩაწოდება, ბასილაშვილი, ანდრე აგასი რა. სხვაგან, მოდი ხო არ გადავიდეთ და მე რა გადავიდეთ, ხო რამე დაუბრუნდით, იმიტომ ყველაფერი თქვი იმის გარდა. რომელი? პასუხი ბალახი იყო, კაი. რომელი? მეათე. მეათე? ხო. ფრინველია პასუხი. პასუხია ფრინველი. არის? შეფასო. რომელი? მერვე რაღაც უცნაურია და გაახსოვე. არაფერი უცნაური, არ ჩანს. პასუხია კერვა. დადიოდა მე შეგეუბნებოდი სამ კაცს. მესამე, მესამე ვნახოთ. ვარდისფერი, ვარდისფერი. არის, შენ დადიოდი როგორ ჩანს? მე მე ფსე ვნახოთ. პასუხია დირიჟაბლი, აეროსტატი. პასუხია აეროსტატი. არის აეროსტატი. პასუხი და მეცხრე ვერ გავექცევი. კიდე ვნახავთ. ჯერ ბალახიც ადო. პასუხია ბალახი? არა. პასუხია საფარი. საფარი. საფარი ნამდვილად. ბალახიდან კარგად ივერი მარი არის საფარი. 300 ლარი პირველი რაუნდის ბოლოს მაქსიმუმია ეს, რაც შეიძლებოდა რომ ამ რაუნდში აგეღოთ. კიდე რომ რაღაცები გამოგეცნოთ, ამაზე მეც ვერ აიღებდით, ამიტომ სულ ეს არის. იქ იყო რაღაც ისენი კუბიკები, აღარ ნახატები არ ქონდა. ის უბრალოდ კუბიკები. ის უბრალოდ კუბიკები. მეორე რაუნდზე რა სიტყვით? კი, თქვენ მეორე რაუნდში თქვენ გაქვთ 3 დახმარება, ასობგერის გახსნა შეგიძლიათების მიერ სიტყვაზე, დროის გაჩერება და მინიმუმ 5 სტორი პასუხი გჭირდება იმისთვის, რომ რაუნდი წარმატებულად ჩაიწყოს. შვენიერი. მართო, მართო. დავიწყოთ?
დაიწყეთ. თამაშობთ მეორე რაუნდს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და როგორ მივყვეთ? მოდი დავიწყოთ მესამედან. დავიწყოთ მესამედან. მოდი დავიწყოთ ხოდი შედეგი. პასუხია ვეზუვი. არის ნამდვილად. მოდით იყოს პირველი. იყოს როგორ წიტყვით? პასუხია არქიპე, ესა თუ რა ქვია მაგა. ხო, რაღაცა კარგად დაიწყო. პასუხია ტერო არა. პასუხი არქეოპტერიქსი? არის არქეოპტერიქსი პასუხი. ეს კურიოზებში შევა ბიჭო. მეოთხე. მეოთხე? მალი, მახვილი, ცხენოსანი, არტილერია, კავალერია, უილიამ ვოლასი. შემდეგი იყოს და მე შემდეგი იყოს და კორტის არ იყოს მოუბრუნდეთ რომელი? მეომარი იყო. აქ პასუხი იქნება ჰექტორი, აქილევსი, ტროა. აიმე. შემდეგი რომელი? იმაზე გადავიდეთ, ისე მგონი მეომარია პასუხი. მეოთხეზე გადავიდეთ? პასუხია მეომარი? არა. არა. ახლა რომელზე გადავიდეთ? იყოს მეშვიდე. მეშვიდე ვნახოთ. ეს არის პასუხია გამოგონება. არის, იბატონო, კარგია. გამოგონება. ორი სწორი პასუხი გვინდა, რომელზე გადავიდეთ? მეექვსეზე გადავიდეთ. თამარი ერეკლე. მონარქი, მეფე. პასუხია ბაგრატ არ არის? ბაგრატიონი? ბაგრატიონი. არის. კიდე ერთი, კიდე ერთი. მეტი. ერთიც. სწორე დაგვეხარ. ორიანი. მეხუთე არ გაგიცნი. ორიანი. ლიანა. პასუხია ლიანა. პასუხია ლიანა. არის. არის, მინიმუმი გვაქვს, თუმცა არ ჩერდებით მეორე ვნახოთ. მეორე. მეორე. მეცხრეც გაიხსნა. პასუხია ტელეგრამა. ტელეგრამა. კიდე ერთი. და მეცხრე ვნახოთ. მეცხრე იყოს. სუზუკი, ეს ედისონია? არა. აიმე. ვინ არის ეს კაცი? ნიუტონ სარგო. ვინ არის? სეატია. არა, სუზუკია ეს. ეს კაცი არის? არ ვიცი, გადავიდეთ ისე. გადავიდეთ, რომელზე გადავიდეთ? მერი რა? მერვე თუ მეოთხე? მეოთხე, აბა ის ნახოთ მეოთხე. მალე იქნება გამოიწოთ. ეს არის ხელით უჭიროს რაღაცა. დაუჭირე. ეს ტარი, უნაგირი, დაჭერა, რაღაც ჩაბუჯვა, ვადა. არა. გადავიდეთ ხოლმე. გადავიდეთ. მერვე. მერვე, მერვე, აბა. აქ არის მებრძოლი, პასუხია მებრძოლი? მებრძოლი გიჯდება, მაგრამ საბრძოლო სცენა ორივე ვიცი. ის არის. პასუხია საბრძოლო? იმაზე. არ არის. სერინო, ილიადა, არა, ოდის ფაკ. იქიდან არის, კაცო, ორივე შემდეგი ტურია მანდვე ტრიალე, ხო? 570 ლარი მეორე რაუნდის ბოლოს, რაც თავარია მინიმუმი გადავლახეთ მარტივად და ეს რუბრიკა არ ქონდათ ნანახი. ეხა ნახავთ. კითხვას მოისმენთ პასუხს, მიხვდებით რომ შეიძლება და გამოცხადება და ეს დაიძახეთ. ეს არის ამ რუბრიკის თელი არც. მოდი მიუყვეთ პირველიე. სამი ეხი გვაქვს. ნახოთ პასუხი ამ კითხვაზე. Swift-ი, Suzuki Swift, ჯონათანი, ვერ გამოვიცნობთ ამას. ჯონათან. აბა შემდეგი? შემდეგი? ეს არის. ნახოთ. ჰომეროსი. ოდისეა შვიდა, ჰომეროსი არის. ჰომეროსის, ჰომეროსი და დავიდა ორივე და ეს გითხარით და წავალთ. ეს ამორძალი. ამორძალი, ჩამორძალი, ორი სახეობის ასოთი. 570 ლარი მეორე რაუნდის ბოლოს. Suzuki Swift იყო ის. წინ გვაქვს, არა, რა სიტყვით, მესამე რაუნდი. კი, კი, ყველაფერს. წინ გვაქვს მესამე რაუნდი, დახმარებები ადგილზეა. ოდნა უფრო რთულდება კითხვები, მესამე რაუნდი ახლა მეორესნაირი ხო ვერ იქნება. მზად ვართ? მზად ვართ, მზად. მზად ვართ და ვთამაშობთ მესამე რაუნდს. მესამე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ? დავიდა. პირველი რაი დავიდა? მესამედან. მესამედან დავი. პრინცესა დიანა გუგიოა. ხო, პრინცესა. ბატონო, რომელი შემდეგი? მე-6-ე რაღაც თადა ცხარი. მე-6-ე? არა, ცხარი გულია. არ ყოფილა? ყურღანი, არა. გორაკი, ბორცვი. გამოტოვა და შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგი რომელი? 4-იანი. 4-იანი ვნახოთ.
ზეთი პასუხი აფხია ზეთი არის კი ბატონო მოდით იყოს პირველი იყოს იყოს როგორც თქვენი თქვით Little Mermaid Disney პასუხი არიელია არიელი არის არის ორიストორი პასუხი მეორე მეორე უცოდ მეორე მეორე და იმპერატორი პასუხი აფხია იმპერატორი კი კარგი და ხოჭა ხოჭა ერთი და ხოჭა მოდით იყოს მერვე, იმიტომ რომ ნაცნობი მერვე ბრუგესგა. არ არის ბრუგე. პასუხია ბავარია პასუხი. პასუხია ბავარია. არის. ბავარიაში ხდება ეს ყველა. მეხუთე. რაღაც ჩაქუჩის თავი. მინიმუმი გაქვს. დარტყმა პასუხი. პასუხია დარტყმა, კი. დახკარ, დახკარ. დახკარ. გედა რამე. მეცხრე. მეცხრე შევხედოთ. მეშვიდე არის, რომლებიც არ გაგიცნობთ. პასუხია აგრესია. აგრესია. აი გუშინ კუტი მიკნაოდა ეგრე მეათე ნახოთ მეათე კი ბატონო პასუხია ვიკიპედია მოდი მაინც შენია შეგავიდე მეშვიდე შვიდე ზელანდია არა პასუხია იქით რა ახალი ახალი პასუხია ახალი ერთი დახჭა ერთი დახჭა და ახლა გავიზგნოთ შუა მეექვსე და ძალიან ბევრი დრო კაი რა არის ეს ორი გორაკი ბორცვი ყურღანი მეგონა მაგრამ არ არის სამარხი ალპინიზმი არა კაკა ბრავო მოგეხმარე რა ალპინიზმი დაანშავს სორი აბსურდები უნდა რა შეიძლება რომ იყოს იქაც ვიღაცის აქაც ვიღაცის მესამე რაუნდი გაიარეთ უპრობლემოდ ერთი კითხვა დაგჭა და მოგეხმარეო მოგეხმარე ბარი რომ გიჭირს მაიცა კაცო როცა გიმხის დაგიფასდებათ არ მივიწევ ერთი წამით ვიფიქრო და გახსოვდეს ფული და მოგიგო რამდენი სიხდია ერთ კითხვაში ჩვენი ფულით ვართ მას ორი პასუხია ასლა გორაკი ბორცვი მაყურებელი დამთვალიერებელი ჰაიკერი ჰაი ეს თუ ჰაიკერები არა მაპატეთო ესე ვიგინები ინგლისურად იმედია რომ აყურებას არ აქვს ინგლისური გინება არა თუ რაღაც ორ ადამიანს მეტი არ არის გამოდი ო ერთი კი ხოლმე დარჩეს ესე ხო არ შეიძლება ეს არ ვიცით არა არ ვიცით ვითხარით ეთქვით აუცილებლად 1095 ლარი გაქვთ მესამე რაუნდის ბოლოს ერთი კითხვა დარჩა მხოლოდ ამ რაუნდში ეს რუბრიკისთვის ნახოთ რა იყო ეს ნახოთ ამ იხდი და კაცი ფუ ყველაფერს მაგრამ არაო ნახოთ პასუხი რა არის მიწაკი დაგაყარეს მიწაკრელი ძალიან მარტივიყო 1095 ლარი გაქვთ დახმარებები ადგილზეა და რა სიტყვით მეოთხე რაუნდზე სადოთ რა ჩვენი რაუნდი მეოთხე რაუნდი იყო ყველაზე რთული იმიტომ რომ მეოთხეა ამაზე რთული არ არის ერთო დახმარებები გვაქვს მაგრამ დახმარებები გვაქვს ასე რომ მობილიზდეთ და როცამ ზაკი იქნებით მითხარ ვართ ხარ მე შენი მეძებარ ხო იცი დავიწყეთ კი დავიწყეთ თამაშობთ მეოთხე რაუნდს მეოთხე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და დავიწყოთ მერე. დავიწყოთ მოდი მეორედან. დავიწყოთ როგორც იყო მეორე იყოს. პასუხია გრიფი. შემდეგი გრიფიც საერთოდ. კი კი კი. რომელი? მოდით იყოს მე-6-ე. საფათო. მე-6-ე. პლატონი, ჰეგელი. Introduction to the system. მოაფილა. არა გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე. გადავიდეთ რომელზე? მეოთხე იყოს, აბა. იყოს მეოთხე. პასუხია მოძღარი აშკარად ორივე ალაჰი. კი, პასუხია ალაჰი. არა, იო. იმამი, პასუხია იმამი. იმამი. აია, შემდეგი. ბატონო, გამოადენო. მეშვიდე, მეშვიდე ნახოთ. სილუეტია, 3D მოდელია ის, ნეგატივი, მონოქრომი, შავთეთრი. ნახა, შემდეგი შემდეგი, შემდეგი. რომელი შემდეგი? დახმარებაც გვაქვს, სწრაფად ნახოთ. მესამე, სწრაფად. მესამე ვნახოთ. ცოტა დროა. ჯერ არის დრო. ჯო მაიკლი. მოდი გავიღოთ რაღაც და. გადავიდეთ შემდეგზე. არა, პირველას ვერ გამო, არა, იდეა არა. გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე რომელზე? მოდი იყოს მე-5. მე-5 ვნახოთ. არ არის რა როგორ.
ეს არის ინდოეთი, აკლდამა. აქ ქვია მას, ადგილია. უნდა დახმარება. შემდეგ ხარ მოვიაროთ ყველაზე. მოვიაროთ. და მოდი ვნახოთ მერვე. მერვე გართულდა. ამას ქვია ბოლანტერი თუ რა ქვია მაგას, გალანტერია, პასუხი გალანტერია. არის ნამდვილად გვაქვს ორი პასუხი ერთი, ორი სჭირდება, პირველი ვნახოთ. პირველი. ნახოთ. აუცილებლად უნდა უპასუხოთ, ხო არ გავხსნათ პირველი ასომგია? გავხსნათ. ზარაფხანა. პასუხია ზარაფხანა. არის ნამდვილად. და ერთი სწორი პასუხი გვინა რომელი? ახალი გვაქვს მეცხრე. ახალი მეცხრე. ნახოთ. მეცამული რომი. აი ჩეთ რომელი მეკითხა რომ იმაზე დრო გავაჩეროთ, იფიქრეთ ამაზე რომელი. და თან დახმარებით. რა ვქნათ ახლა? რომელზე გადავიდეთ? რომ გადავიდეთ შემდეგზე? გადავიდეთ შემდეგზე. გადავიდეთ რომელზე გინდათ? მესამე, მეშვიდე, მეექვსე, მეხუთე. მეხუთე მაგალითად. არა, მესამე, მესამე. მესამე, მესამე ვნახოთ. მესამე არის. გავაჩეროთ დრო? გავაჩეროთ. გავაჩეროთ. აა, პასუხია ჩიკაგო. ჩიკაგო. ჩიკაგო არის პასუხი? რომელზე გადავიდეთ? გადავახეთ, მაშინ გვინდა. მოდი, ჰეგელი რო იყო იმაზე, მეშვიდე. მეშვიდე. და გავაჩეროთ დრო. არ ჰეგელი არის, არის. არა, არა, ჰეგელი არის. გადავიდეთ კიბატონო, გადავიდეთ ფოზე, ეს არის მე-6-ე თუ არა? მე-6-ე. გააჩერეთ რომ დააჭერეთ. დააჭერეთ, დააჭერეთ. არის ჰეგელი. ჰეგელი, პლატონი. დახმარებაც გაქვს თუ გინდათ. კაროჩე, ესენი ხო ჰეგელი შეიძლება ჩაითვალოს პლატონის სულის გამგზელებლად, ჩემო გიორგი. ნაშრომი მონეკონა. ჭირდება რამეში ეს. ბიჭო, მოდი რა, ბოლომდე გავწუროთ რა. თან გაკამსაც შევა. თან მოგემატებათ რა. თან მოგემატე, გინდა ერთი ეს ავიღოთ დახმარება რამე. გავხსნათ, კი. გავხსნათ, კაი, მამ. გავხსნათ. პირველი, ხო? აა, რა, რა დახმარებები გვაქვს? ასომგერის გახსნა, ორი ასომგერის გახსნა შეგიძლია. კაი, დავიწყოთ პირველი ასო. გავხსნათ პირველი ასომგერა. პასუხია. რაღაცა ეგეთი პასუხი იქნება, იღბალერია ან რამე მსგავსი. მოდი ამას ახან თითო ასომგერა 50 ვარია რო იყოს. აა, ხო. დრას გვაკლებ. ბახლავაკლებ. ბახლავაკლებ. 1385 ვარი. აჰა. მე-4 რაუნდის ბოლოს შენიერი შედეგი და ისტორიული მომენტი ეთქვა თამაშობ თუ არა სუპერ თამაშს? არ თამაშობთ. აა, რა გვაქვს ახლა? სუპერ თამაშის სურვილი თუ გაქვს? იფიქრეთ ამაზე, რუბრიკა ვნახოთ და მე რუბრიკა. ნახოთ. გრაფიკა, ეგ უნდა გამოდის. აქ რა არის? ჩვენ. ნახოთ პასუხი, ესეც ადვილი უნდა იყოს. ავანგარდი. ნუ აი ხა ისო ავანგარდია რაღაც ძველი სკაუტი იყო. აი ეს მაინტერესებს რატო? ნახოთ იდეალიზმი. მოკლედ ესეთი ამბავი გვაქვს. თქვენ როგორი წესები იცით? მე ვიცი რომ მე-5 რაუნდში თუ მოიგებ, მოიგებ კარგად, თუ არა ყველაფერს აგებ, ესეა? ეს თქვენ ძველი წესები. ძველი წესები. 3.5 პენალტი. არა, ექს კიდე უფრო ძველი. შტანგა გოლი რო ასკუთია, კიდე უფრო ძველი. ვითხარით ამ შემდეგ ახალი წესებით ესეა. რა თანხაც გაქვთ? ეს ჩათვალეთ რომ ჯიბეში გაქვთ. თუ სუპერ თამაში თამაშებ და მოიგებ, ეს თანხა დაივიწყეთ და იგებთ 5000. სასწაული. თუ ვერ მოიგებთ 5000, ეს თანხა მაინც თქვენ. დავაი. ხო, ცნობილი ის არის. ველოდები ვინმე როცა იტყვის, არა, მივდივარ. აპაპაპაპა. ჩემი ნერვები ამას ვერ იმოწეს. სუპერ თამაში გვაქვს წუთნახევარი, 10 შეკითხვა, ერთი ფოტო, ესე რომ ამოვა ორი ფოტო. აი ესეა, ხო იმე. ესე ამოდი ორი ფოტო და შემდეგი კითხვისთვის ისევ ერთი ფოტო შეგვიძლია და სხვა კავშირი უნდა იყოს, სხვა ფოტო. სტრაფად უნდა. დახმარება არის ამაზე? არა, არ არის დახმარება. ოკეი, ვсё. მზად ვარ? მზად ვარ. თამაშობ სუპერ თამაშს. დავიწყეთ. პირველი პასუხი არის კრევე და პასუხია. შემდეგი. შემდეგი? მელი ხემლიანია პასუხი? არა? არა. შემდეგი? აი. ხაფანგი? არა? არა. და კვირტი კარგად. ვის არის? პასუხია ეკლები? ეკლე. არა, ეკლიანი. ეკლიანი პასუხი. არის ნამდვილად ერთი გვაქვს. პასუხია შემდეგი რო გაძრებიან ჯარ შემდეგი. ხო, ხო, ეგ არის. მაგრამ საერთოდ არ ვარ წრთნა იყო პასუხი? არა. აკრა არის. ეს არის
სწავლება, სწავლე, არ ვიცი. ანალიზი კითხულია. შემდეგი. ეს არის ხორცაკები და ნაპასუხი. არის კი ბატონო? დაშლილი პასუხია, დაშლილი. არის. ოჩო. პასუხია იარაღი. არის. მეათე, საფათ. პასუხია ორთავლო. ივნეული. არა, პასუხია შე. პასუხია ბრძოლა? ვიდო ჯუდოა და პიუნებულზე ყავს დაჭერილი. პასუხია 1380. ბალევოი პასუხი. შემდეგი? შემდეგი გავერთოთ. პასუხია შემწვარი, პიუნეო კრივეტკა, ჯუჯი გატამე, რა ვიცი მე. აბა ნახოთ ეხები. დაგჭა კითხები მიერჩევას რულეთ 10-ვე უნდა გვეკითხო. ვერ აგისრულეთ, რასაც დაგკვირდით, მაგრამ არაუშავს. ითამაშეთ ბოლომდე, როგორ ვერ აგისრულეთ. მოდი ვნახოთ ეს რუბრიკაში. აი, всё, ეგ რაც დავარდა ჩვენია. ნახოთ ეს რუბრიკაში ის კითხვები, რომელსაც ვერ უპასუხეთ. დავა. აბა. დავიწყოთ. ნახოთ პასუხი ამ კითხვაზე, ამას ვერ უპასუხეთ. ოკეანე. ოკეანე. ნუ, ოკეანო. ნახოთ. ზუსტად ხერხემლიანი რა თქვი ამაზე უნდა მეტყვი ვერ ჩავტია ვერტებრატ ამდენ დაგვაცა 1.5 დასწრო ამასაც ვერ უყვარს ეს ვარჯიში ბარიერი ხო აკეთაც და იკითაც ხო ეს უნდა გამოგვეცა ეს არ ვიცი ნახოთ აქ პასუხი მომზადება დანებება დანებება აი ეგ მაგარი საჩალიჩო ის იყო პასუხია ეგ არ იყო დანებება ისე მოხდა რომ სუპერ თამაშის მოგება არ გამოვიდა და ჯერ არავის არ გამოსვლიან გული არ დაგწყდა. აი გეთქვა და ხომ მოვიგე. სტიმული მოგეცა. გავიდა. გილოცავთ, ისთანხა თქვენია, შეგინარჩუნდათ, რა ძალიან კარგია. კარგი თამაში იყო ნამდვილად. მადლობა, გილოცავთ და გემშვიდობები. თქვენს მაყურებელსაც და ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ საქართველოს პირველი არხის ეთერში უყურეთ მარტივ ლოგიკას.